ბიძინა ივანიშვილმა აჭარის ტელევიზია რუსთავი ორთან კავშირში ამხილა. ნაციონალურ ბანკს ხელმძღვანელობაში მაიროს საერთოდ საუბრობდა. აჭარის ტელევიზია მე მგონი მის ფილიალიაა ეს სამინისტრო. გთავაზობთ ჰეშტეგი სპეციალურ რეპორტაჟს. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს ერთ-ერთი გადაცემის წამყვანი მალხაზ რეხვიაშვილი პროფესიულ წრეებში ცნობილი როგორც მაჰუჰო შეინიშნა საეჭვო კავშირში რუსთავი ორის გენერალურ დირექტორთან ნიკოლოს იგივე ნიკა გვარამიასთან კავშირების დადგენისთვის ბევრი შრომა არ დაგჭირვებია მახვილი თვალი მარტივად შეამჩნევდა რომ მალხაზ რეხვიაშვილს და ნიკოლოს გვარამიას სოციალურ ქსელში სახელდობრივ ფეისბუქზე 140 4 საერთო მეგობარი ხავს. ერთ-ერთი მათგანია ლევან დევაძე. ნამდვილად. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მოიპოვა ფარული აუდიო ჩანაწერი, რომლიდანაც ირკვევა, რომ ისინი სატელეფონო საუბარში რაღაც საეჭვო თანხებზე საუბრობენ. ის ხო გვერიცხება სამშაბათს და ახლა რასაც ავიღებ იმას მე გადავიხდი. კაი, კაი, ეგრე იყოს და მახო ხო ყველაფერი აიღე. კი, კი, კაცო, ავიღე ყველაფერი. ხო და ამოდი ბაიცი ბიჭები გელოდებით. ხუთი ვიმანდა ხარ, თუმცა ლუც და არახის თევზიც ხარ წამოაყოლო. ასევე რეხვიაშვილი რამდენიმე დღის წინ ბათუმის ერთ-ერთ რესტორანში დააფიქსირეს. ვის ელოდებოდა ჰეშტეგი ჟურნალისტი მაგიდასთან, სადაც ნატლად ჩანს, რომ ის მეგრულ ხაჭაპურს საკმაოდ გემრიელად მიირთმევს. ანგარიში კი სხვა უნდა გადაიხადოს, როგორც მოგეხსენებათ, ვინც იხდის, ის უკვეთავს.